Lasha, that's what you see. I must tell you, Smirako, Chem Sasura, who says Ramagari, Echo. Lasha Modi. Media, very. Oh, I'll give it. I said, Pata, Pato, Ikne is some good head is Sasura, who says we are Chai Suara. Argi, argi, archaud, ho. Machine must die, who are a resinous goods, huh? Resinous goody? Kio, Kargi, oh, Ramagari, it's our enemy moves at the Ramagari. Au, ze! Au, ze! Ramagari! Au, ze! Au, super, super, super! Au, ze! Ramagari, it's our enemy. Lasha. Tak, Shenki de Rashi, Rasaki, Baroguri, I short time with a cookie guy, yes, one, huh? Okay, short time is all. Okay, Zalia, let me the whole and I'm the other half good and short. Short I'm going to go to the house. Adik. Ruait ekh gaikhade gaikhadeo. Gaiqo mere ra mogivit. Er gavixdim tsvenia. Tsvenia da imito. E, ar mixdeba sishishule. Uqure ekh. No, ra, ra. Ra sishishule ar mixdeba, lasha faktiura da brge khar, gaige. Ho. Idi. E ara, idi lasha gaikhade. Ana metki. Lasha gaikhade metki leo. Ai, midi. Ai roge ubnebi. Udamtsini. Kargi, kargi, ar daktsini. Kho ertis ra gekhotsebi, ertis. Shekhete ra. Kargi, vasha ra ukna titsi. Mashi ra nabats mokita. Ginda. Ha? Nabadi ar ginda moikta. Batminda nabadi. Ras kve nabadi ar nabdiani vashkatsi ikne, meri ar ginda da ise gadi ku imashi ra kvia. Auze, ha? Tavedi me sakhshi tamameda. Sakhshi takhodi moitsabi erti tsuti modi ak sa. Satsakhodi modi ak dajeki erti tsuti. Dajeki ak. Modi ak. Dajeki moipikre. Ra moipikre. Sheisuntke. She's on the mag, sugo. Argi machine, eseti tajeki. No miss me nechla rashulebit. Nechla kawala utse gaige. Ta kadakhte bit kalshi da davitska bishulet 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 ko gaige. Ko da mere shen amdos gamu ibarat chakti tskalshi. Gaige. Mara princip shi rat hunda ikha bishulet bishulet bishobi ra esero kawala ikha mainz me damitska skola uvebas. Zalia kargi idea, midi. Argi. Modi khat. Miak dagelo. Rasquia ta melodi bi vasha adeki khan erobs tu mishli sode gaikhade vasha vasha adeki a cherdi khan vasha adeki si si gaikhale vasha agar shemi sirchvilia martva ras sirchvilia pala ese varta katso gaikhade ai roge ugle me kheda ra toalebit gviqureb da khedav kho khedav toalebze ezera ramsiskhio kho ai shen damtsinda garet ro gaval imkhals ra gaachedebs mere kargi kho kargi agar dagtsinde kho Agar taksine togot sxoba tu gaitsines da me tu imatsisize gametsne garituleba itsode kargi kho shevtakhdi ik midi ertis gekhvezebi na ertis ertis kho shenerobs rom ishnimet geubnebi ra ari 24 saphekhuli ra ambavie katsva voime uf ai texes ver gadaxtebi ver gadaxtebi vi saida me akedan rasqio ver gadaxtebi Raitsian ekha teklab lashamde elenem ra kargi esro dadgebi da artsivit ro gashlipsebs mere usbas kamaras ro shekrav da ro moemzatebi da ro una gadaesho da ai me ara betuts mo ara kanebe tavi akedan archekhvide rame shars ar gadaeqaro chadi ise kibebit ma kidanats ra chava qatsva ra ari ram simagle kibi
შანსი არაა მე რო აქედან გადახვდე. შანსი არაა რა. არ მინდა აქედან რო გადახვდე იმ სიმაგრე, სანამ იქჩაო თელი ცხოვრება თვალწინ გამებს კიდე დრო დარჩება კიდე ცოტა. არ მინდა. გამარები თავი არ მინდა. დაიწეხეს ეს, ვერ გადახტები, ვერ გადახტები. რა ხალხია, ვინ არიან ესენი კაცო? ამოდი, ამოდი, ამოდი. ამოდი. რა არის? რა არის? აქეთ შანსი არ არის, რა რა. გასაკეთე ბატა. გასოკე, ვერ ხედავ გასოკე, გასოკე და ბოლთას ცემ. ბოლთას რა, ბოლთუკას. რა შე ბატა, არ ხდები? დამაცადე ლაშა ერთი წუთი გადახვდები ხო გადახვდები აბარასო ვაიცადე აა მე ვიფიქრე პატას ეშინია მე კიდა რა რა მეშინია ლაშა რასლაპარაკო ისი მეშინია რასლაპარაკო მოიცადე ვა გადავიხედები მაშინ ისი მეშინი მიდი გადაიხედე მოიცადე ხელს მოკიდე რა აი გამისტრა გული რა გაჩერდი გეხოწები არ შემეხო რა არ შემეხო ხო არ შემეხო ლაშა ერთი წუთი არ შემეხო ძალიან თქო არ შემეხო რა არ მომეკარო არ მომე არ მომეკარო ლაშა გეშინია ხო ბატა გეშინია რა გადახტომის ხო რატო რატო ფიქრობ მაგას კი არა მეშინია უბრალოდ სასაცილო არ არის ისე ვიძახ სასაცილო არა მომეკარო აა სასაცილო მაგიტო იძახი ხო სასაცილო კარგი მიდი მაშინ გადახტე აუ არა ლაშა მეშინია თქო არ მეშინიაო მეშინია რა გადახტომის კი არა მეშინია უბრალოდ იმ სიმაგრეა სანამ იქ ჩავხტები ჰაერში გავცივდები და არ მინდა აა ხო ისე აქ დგომითაც გაცივდები შენ ხო შეცდი ეს ნაკსოვი ქული უნდა დაგეხურა ხო ხო აი ეს არის სასაცილო აბა ეს კი არა აი და სასაცილო ხა არ გირალაშა გამანებე თავი არ მინდა გეხოწები და ჩადი შენ და მე ჩამოვალ აქეთ არ მინდა მიდი ახლა გადახარ არ ხტები ლაშა გამანებე წადი რა დავრჩები მე რა გინდა ასე დავრჩები ხა პეტო არა არ ხტება ვერ თეკლამ და დედამ დაიმბრეს დროზე გადმოხდით სახში წავიდეთო. აი, გესმის? დროზე წამოდითო, გადახდითო სახში წავიდეთო. ჩადით, ჩადით თქვენ და მე დავრჩები აქ, ხედი დატკბები და მე რა ჩამოვალ როგორმე, არ მინდა. რა ხედი დატკბები, პატა, რეებს ლაპარაკობ, ეხლა მეჩქარება მეთქი გითხარი, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. მეჩქარება? ოჰო, რა საქმე გაქვს ერთი, ვითხარება, რა საქმე გაქვს? პატა, გეხოწები, გადახდი ეხლა, რა გადახდი, გადახდი, თორე აი, აი ხო ხედავ, ქვემოდან დაგცინია. მე კი არ დამცინე, შენ დაგცინია, ხალათიანი კაცი როდ გახარ, ყოშულაზე. ხუი ხო აა დროზე თუ არ გადმოხტებით ეს კოშკურა ლაშაბიძეს სტრას ვერ განძრებს და ჩაინგრევა აი მე პატა აი შეხედე ხო ხედავ არც ისე ადვილი ყოფილა მიდი პატა მიდი პატა მე შენი მჯერ მიდი შენ ამას შეძლებ მიდი ლაშა ნუ მომხნევე ლაშა ნუ მომხნევე არ მიდა გამანებეთ კარგი არ გამხნევე მიდი გადახდი პატა ა დაითვალი და გადახტები კარგი დავითვლი და გადახდი კარგი მე 1 2 და რა 2 და ლაშა რა 2 და 1000-მდე დაითვალე კაცო ეს დაიმო 999-ზე რა 2 და არ მინდა კაცო კარგი რა პატა რა 999-ზე გეუბნები მე ჩქარება მეთქი ძალიან დიდი საქმე მაქვს გამანები თავი ლაშა არ ხვდები ვა кай გადახდი თორე გადაგაგდე რა ხდები გადამაგდე ბისკე რა ვის გადა მე გადამაგდი შენ ო გეხოწები არ გადამაგდო ლაშა ო ხო არ გადამაგდო გეხოწები რა არ გადამაგდო, გეხოწები ლაშა, მიშინი არ გადამაგდო, რა მოდი, გამანები თავი რა არ მინდა. გადახტი მე კი, მეჩქარება, ადამიანი ლაშა, გამანები ჩადი შენ თუ გინდა, რა გინდა, რა მოყვედი ნერვების მოსაშლი რა თამოხვედი შენი, რა გინდა, ვერ გავიგე კაცო. საქმე მაქვს და ჩადი მე კი, არ გადახტი, გამანები თავი. მეჩქარება, არ მაინტერესებს. წამოდი მაშინ ესე ჩავიდეთ, მომიყვარ. არ მინდა, გამანები, მე თვითონ ჩავა, არ მინდა. ვაი მე არ მინდა, გეხოწები. ვაი მე, მაგარი ტიპია, ჩასვლა თუ გინდოდა რა სამოდიოდინა. ისე რამაზე ჩავიდა, ახი რა ფსუხანია. ხო, რა უნდა კითხო ის? ის შენი შეყვარებული რო იყო, რა ქვია, თუ ცოლი, რა ვიცი. რა ტიმ წაიყვანა, ხო? კაი კაცი, ხო? კაი. ის მეორე შენი შეყვარებული ქობულეთელმა შმაგი შმაგი ისი რა ბიჭია კონცილში იცეკვა პატა შმაგი რასლა ვენაცვალე მაგას აბა როგორ შმაგის და ეხლა რა უნდა კითხო თეკლას რო მოეწოვა შენ რო დაგთანხდეს და ეგეც ხო სამ წაიყვანოს მე რა სიზავ თეკლაც ხო რა ვიცი არ ყოფილა ჩემი საქმე და დავანებებ ხო ხო მიდი მიდი და ისე დისტრიბუციას მიაწექი მიდი პატა თეკლას საცხოვრობს მამამისთან
ჩანს აქედან. არა, აქედან არ ჩანს. არა, ჩანს. არა. დურბინდით? არა, არ დურბინდით. არა. შენ რა გენახოლება აწყობილი გაქვს საქმე და ყოველ დღე დურბინდით უყურებს. თან ერთად ხართ ხო თქვენ? ანუ ერთად რა, ხო, ნუ ერთად ხო, ერთად ვართ ხო? გიო, შენთვის რა უნდა მეთქვა? შენ არიცოდი რომ მე თეკლა რომ მომწონდა არიცოდი შენ? ხო, თეკლა რომ მომწონდა. მართლა აბა? მართლა რა, აბა ხო არ გატყუებ რა. ბატა, არ ვიცოდი. არა, საიდან გეცოდინებოდა? უნდა გაარკვიო გენაც. არა, მოპატიე, გეხვეწები არ უნდა ერთად გეცოდინებოდა? ხო, არ ვიცოდი. რა ერთად გეცოდინებოდა? მე თქო რომ არ ვიცოდი, ბატა. ბატა. აი, უნდა იკითხო, უნდა უნდა იკითხო. შემომხედე გეხვეწე. კარგი, კარგი, გიყურე. აი, უყურე. აი, ჰოპ. დავივიწყე. მოდი, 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 ყავა დავიოთ, მოდი. აუ, აუ, ყავა დალიე. ყავა როგორ? გიორგი. სუდად ხორცი ხარ, აბა გადმოდი ერთი. არა, იყოს. და იყოს, მოდი ერთი წუთი აქ, კაცო. იყოს რა. აი, გასაგებ, ესე იგი თეკლა მოგწონს შენ? მომწონს რა, პატა. მოდი ჩემთან. რა იყო? მოდი, მოდი. ოი, ეს გიყვარს გიორგი? ვინ უნდა გაიგოს ამ დილადნე რაჭიში? ვინ უნდა გაიგოს? აი. ე, პატა. რა ხდება რა? ასე ამ დროს რა? რა, თქვენ ადგილი ხო შეიცვალეთ, რა ხდება? არა, მე ყოველდღე ამ დროს შემოდივარ, შენ გძინავს ხოლმე უბრალოდ. ეს ახალგაზრდა? ეს ახალგაზრდა არის გიორგი, გაიცანით, ჩემი მეზობელი, ეს არის პროფესორი. აა, ესეთია პროფესორი. ხასია მომო. მართლა? მოგლეთ პატა. აა, მე შენი ნახვა და გიორგის გაცნობა არ ხონა გვათავის წინებული და თუ არ ვიჩქარე გრაფიკს დავარგო. ხო, არა, არა, არ დაარღვი, არ დაარღვი, არ დაარღვი, როგორ შეიძლება, მიდი ბატონო პროფესორი, მიდი. ესე იგი, რას მომბობდით? ესე იგი, შენ გიყვარს თეკლა. ხო? გასაგებია. მე პატა, იცი რა, პრინციპი ჩვენ ერთმანეთისთვის ვართ შექმნილები. საიდან მოიტანე? როგორ საიდან, პატა? თეკლა კარგი გოგოა. ხო. წესიერი. მეც ახლა ნარკომანი მე არ ვარ და ქუჩაში არ ვდგევარ და შეხედულებითაც რა, ახლა სოფელში პირველი თუ არა, მეორე ვარ, პატა. მეორე ვარ. გასაგებია, ხო? აწყობილი გაქვს ყველაფერი, ესე იგი, აგეწყვია ყველაფერი და ეგ არის რა, რა ვიცი, რა რაღა დარჩა. პატა, იცი რა ვფიქრობ მე? ხო, აბა რასაპირებ? ვაიცი, როგორც ქართული წესია, ადათია, მე უნდა ავიდე მამამისთან და გავისაუბრო. ვის ნერსეს? ნერსე ქვია? ხო, ნერსე ქვია. ხო, მაგას. ისე რა ვიცი, გიორგი, თუ ახალ მომისანა გაისაუბრები, მე გირჩევ რომ ცოტა უცნაური კაცია და თეკლას გარდა ყველაფერზე ელაპარაკე. კი, ყველაფერზე უთხარი რომ გაზის გადასახადზე ხარ მისული, ოღონდ არ უთხარი რომ ბევრია, უთხარი ცოტა არის გადასახადი, მაინც უცნაური კაცია გირჩევ. კარგი რა, პატა, მე მართლა რჩევა მინდა და შენ დამცინია. ხო და რჩევას გაძლევ, გიორგი, გეუბნები, ცოტა უცნაური კაცია მეთქი და თუ გინდა რომ გული არ გეთქინოს, ადი. თუ გინდა რომ თავყობა არ გეთქინოს, მაშინ არ ახვიდე ხა გულიჩეს. დავით, ამოირჩიე, რომელი გინდა, გული თუ თავყობა? მე რა ვიცი. ე, ავალ, პა. ახვალ, ესე იგი თავყობა ამოირჩიე, ძალიან კარგი, გასაგებია. აი, ვიტყარი. მე ავალ და ვეთყვი. ბატონო ნოშრე, მე მინდა რომ თქვენი ქალიშვილის ხელი გთხოვოთ. და რას მეტყვის? დაგარტყავს. დაგარტყავს, იმიტომ რომ მაგას ნოშრე არა, ნერსე ქვია. ესე ვიტყვი მაშინ, ბატონო ნერსე, მე მინდა რომ თქვენი ქალიშვილის ხელი გთხოვოთ. ეხლა რაღაც მე დაგარწყავს. ბატონ დამარწყავს. იმიტომ რომ გითხარი, თავის ქალიშვილზე არ ელაპარაკო მეთქი. დანარჩენი რაზეც გინდა ელაპარაკე. კარგი, მაშინ ესე რომ ვუთხრა, ბატონო ნერსე, მე ძალიან მომწონს თეკლა და მინდა რომ დაგარწყავს. რო ავიდე და პირველი დავარტყა და კარებში გავშალე. ეგრე არ ეგრე აბ რანაირად ეხლა რას იძახი არ გამოვა ეგრე არ ივარგებს არა არა კარგი მოვიფიქრებ რამის მაგრამ
რა ჩავიცვა? ჯაჭვის პერანგი. აი რა ჯაჭვის პერანგი. მართლა გეუბნები გიორგი, ჯაჭვის პერანგი ჩა, მაგას იმხელა ხანჯალე ჩაიცვი ჯაჭვის პერანგი გეუბნები. ბატა მომწინე, მე მართლა შევამინდა, თან პირველად დავდივარ ოჯახში, ხელცარიელი ხო არავა? რამე ხომ უნდა ავიტანო? ხო და რა, ხელცარიელი რატო ადექი მე შენს და ყვავილები აიტანე? ყვავილებიო, ყვავილები როგორ ავიტანო, ვინმე რომ დამინა? ყვავილები აიტანო. ელენე, აბა საწრაფოს ბანკანაში არ ჩამსვეს და ისიც არ ვიცი რომელ კლინიკაში წაიყვანეს პაატა. ისე მეტის ღირსია პაატა თეკლა. Ну, კარგი, ხა, ესეთი ტყუილიც როგორ შეიძლება? კარგი, ელენე. Ара უშავს, მოუხდება პატარა მკურნალობა. არ მინდა ელენე. რა ზუბლის ტვინის ბიოპსია მიდაიხლა მაგას რა კინაღების რაღაცები გამიკეთე ზლის გამო ეპარე იქიდან გამოიპარე გამოიპარე აბარავკი ტოვანი რამე ხნაბა ეგ იმან მითხრა რომ ის არისო რა ქვია ერთგვარი ყვებავიაო საყვები საყვებიაო ეს ხო და რა ვიცი იყოს მეთქი რა ხო რა ვიცი მაინც სახში რომ მოვიდე ხა კარტოფილი უნდა შემეწოდა იმაზე კალორიული კი იქნება იყოს რა რა თაყმების აღარ დამეგლება იყოს რომ ყვებავს ეხლა ეს ფაქტურად მე ხო თეკლა აქ თეკლა ხო გამარჯობა გამარჯობა რა ხდება გიორგი რა ხუმშიდობა ყველაფერი კარგად არის ველაპარაკი თეკლას მამას და მითხრა რომ მე არ ვარ წინააღმდეგი ჩემი გოგოროცოლაც მოიყვანო მართლა მართლა რა რა კი არა რა ამაჭა ეხლა გიორგი ერთი ძე რაღაცა ვერ გავიგე ხა რა ნამ დაგწებული ხო ძალიან მაგარი კაცი გიორგი არ მჯერა ახლა გიორგი რა ხიძა რა არ გჯერა ნერსი იცი რა მაგარი კაცია აი მე ძალიან მაგარი კაცი აი ხანჯალიც მაჩუქა რა ხანჯალი ე გაჩუქა თუ უყურია გიორგი ვითხარი ხა სიმა გაჩუქა თუ გამოიძრე რა გამოიძრე თავიდან ისე აპირებდა ხო რომ ჩაერტყა მაგრამ მე რო გაიგო ამილახვარი ვარ ხანჯალიც მაჩუქა კარგი ღვინოც დამალები და მე და თეკლაც დაგულოცა უკვე თეკლა გილოცავა? გასმი. ვა, ლაშა. ბადა. ბადა, შენთან მოვდიოდი ახლა. ოი, მე კიდე შენთან მოვდიოდი. მართლა, ხო. და ბადა, რაღაც უნდა გითხრა. ვაი, მეც რა უნდა გითხრა რაღაც. ო, მეც უნდა გითხო რაღაც. ხო. ხო, ესე ის არის ხა? ხო. ბადა, ხე, კი მეუხერხულება, მაგრამ აი მე ლაშა, იცი მეც მერიდება რაღაცნაირად, მაგრამ აბა, რა ვიცი, აბა. მოკლედ, ბადა, ხო. ხო. საკაბელო, საკა ჩვენო საერთო საკაბელო. ხო, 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 მე, ხო. ეგ ჩაგვიჭრეს და შენ უნდა გადაგეხა და ახლა ამ თვეში. არა, ლაშა, ეგ საკაბელო მეც ჩამიჭრეს. ხო საერთოა ეგ და შენ უნდა გადაგეხა და ლაშა ამ თვეში. კი, არა, წინა თვეში მე გადავიხადე. ხო და ლაშა, წინა თვეში მე უნდა გადავეხადა და შენ უნდა გადაგეხა და ახლა. და აი რა ვიცი, აბა. ხო, ბადა, კი, მაგრამ წინა თვეში შენ დაგავიწყდა და მე გადავიხადე. ხო და თუ დამავიწყდა, მე ვერ შემახსენე ლაშა რომ გადაიხადეო, შეგახსენებინა და შეგახსენებდი. ბადა, მაშინ გეთქვა რომ შემახსენეო და შეგახსენებდი და ლაშა, ერთი წუთი შენ შეგახსენებინე ჩემთვის, რომ შენ შემახსენე რომ მე რომ შენ შემახსენე, მე შენ შეგახსენო რომ შენ უნდა შემახსენე. მე და ეგრო მე რანაირად შეგახსენებდი თუ შენ თავი მეკინე ლაშა რა გინდა რა ბატა რა გინდა ლაშა ვერ გავიგე ახლა რა შენ ახლა ვერ გავიგე ახლა რომ შენი გულისთვის მე უნდა ახლა ამ შაბათკვირას ტელევიზორი არ უნდა მქონდეს ვაიმე ლაშა მეც მაქვს შაბათკვირას ტელევიზორი სხვათაშორის სახში და მეც მინდოდა შაბათკვირას მეყურებინა ტელევიზორისთვის თან ხო იცი შენ რა ლამაზი ყურება ვიცი მე ტელევიზორის ხო აბა ხო და ვიფიქრე ახლა შენ მოვა ლაშა ისმის მეთქი ნახე ნახე ბატა რა ლამაზად უყურებ ტელევიზორს აჰა ახლა რა გავაკეთო უნდა ვიყო ესე არ გინდა და ნუ გინდა შენ სადექი და დალიე ფრიდონთან ერთად ბოლო რაო დალევაო? მეგობრო, პატა და ლაშა. გადასარევი ღვინო მაქვს. თაიგულივით მომართვეს სცენაზე 10 ლიტრიანით. ხომ არ დაგველია? ეხა დალევა რა, დალევა თუ არ გინდათ, გავსინჯოთ. თითოს 3 ლიტრი და 330 გრამი შეგხვდება. გიკვაცრავთ.
შენ რაღაცა დაგავიწყო და მე მომბრალე ფარკაზო იგი. მე კი არ დამავიწყო შენ დაგავიწყო. გაგხმა? გაჩუნდი ლაშა ხა. გაჩუნდი ხა ნერვები არ მომიშალო მართლა. რა გაჩუნდი მეთქი გეუნები არ ხარ მართალი და კიდე მე ეგერ თვალებში როგორ მიყურებ ეგრე პირდად რა არ ხარ მეთქი მართალი ლაშა გეუნები. ხმა! არ ხარ მართალი ლაშა არ ხარ მართალი. იმიტომ რომ ხმას იმიტომ ვერ ხსებ რომ არ ხარ მართალი გე. ხმა! არ ხარ მართალი ლაშა გეუნები. უყურე ამას უყურე ამას ეს ლაჩარი ეს ბოლოს და ბოლოს ეს ლაჩარი ეს. ეს ლაშა ლაჩარი ან ლაჩარი ლაშა როგორც გინდა თუ გინდა გავაერთიანო შენ ლაჩა შენა შენ ლაჩა შენა უყურე ამას მიყურე ეს ლაჩა ეს ლაჩა ნახე მომისმინე ახლა პატა მომისმინე ჩემს მე მოთმინების ფიალაც მე ვსება მე ახლა იცოდე ფიალა ფიალები თქვი იყო უკაცრო და იცოდე შენ კიდე მართლა ეხლა რო გაგიჩინე თავში არაგივარ ეს გიჩინი მე რა გიჩინი მე ეს გიჩინი მე რა ნაირი სიცილი გაქვსაა მართლა ხე არ მიდა ლაშა ძალიან თქო ეხლა ხო ხედავ კიდე თავს ვიკავებ და არ მიდა რომ ყველაფერი გითხან უმათქ მევენები ხოლმე რა უნდა გითხარ ლაშა და უსაქმური როხა ლაშა სუქანი როხა ლაშა ბუთი როხა ზანტი როხა ლაშა არაფერი შენ არ გიხდება ზიხან თელი დღესახში საქმე შენ არ გიდა არაფერი შენ არ გიდა არ მინდა რომ გითხარ და უმათქ მევენებს ხო ძალიან არც მე მინდა სხვათა შორის რო გითხარ და უმათქ მევენებს ვიდი ვიდი რა გითხრა ხო რა ხო რა და მაღალი როხა და ისა ხო ხო და დიდი ცხვირი რო გაქვს მინდა გითხრა არ მინდა რო გითხრა მაგრამ არ მათქმევინო მეთქი და მუხში პლატინა რო გაქვს და ისა კიდე ხო და გულზე რო გაქვს პრობლემები რა პრობლემებია გულზე ხო აი არ მინდა მეთქი რო გითხრა და არ მომათქმევინებ ახლა და ისა ერთი წუთი მოის გულზე მა პრობლემები არ მინდა მეთქი გითხრა და დამანებე თავი გაქვს თუ არა გაქვს ხო დიახა და წავედი თავი და საერთოდ ჩემი სახელი აღარ ახსენო და ჩემი სახლი დაივიწყე საერთოდ რა არ ახსენო ჩემი სახლი ძალიან თქო ლაშა ეხლა მართლა რა ძალიან თქო რა არ მინდა არ გახსენო თუ გახსენ მას საერთოდ რა აი ეს არის ჩემი ტერიტორია არ გადმოხვიდე საერთოდ აი მე საერთოდ არ დაგინახო გადმოსული ადეკი და იარე ლიფტით იარე ლიფტით მართლა ბოლოს და ბოლოს ლიფტით რა ეხა ეგრე ანასტორად შემოხაზე მოიცადე ერთი წუთი ეხა ლიფტით რა აქედან გამოხვალა ეს იქნება შენი ტერიტორია და იარე კიბეებით იარე ეს არის შენი ტერიტორია იარე კიბეებით უყურე მართლა ეს ლაჩა ეს ლაჩა არ მინდო და მეთქვა რა მართლა რა ქვინო ქვინო აი და თათელი ბრავას ბატა, ეხა დროზე ქენი, დროზე თორე ამოვა, ნუ და დაგვინახავს აქ. კაი, ამოვა არა ის კიდე. ამოვა არა ის კი არა, ამოვა, ხო, ამოვა. შენ რა დაგავიწყა, ნუ საკაბელო რომ მოვიპარეთ? აი, ლაშა, რა მოგივიდა? ულამაზესე ფიქრმა გამიტაცა და მოუწყდი ცოტა ხანი ამ ქვეყნიერებას, არ შეიძლება რა მოგივიდა ვერდაო. ხო და ეხლა ისე მიები ამ ქვეყნიერებას და დროზე ადექი და წამოდიმეთი გეუბნები. ლაშა, ნუ პანიკო, გიხოცები ერთი წუთი, რა ჩერდი, აბა, ნუ პანიკო, რა, რა გჭირს, ვერ გავიგე, რა მოგივიდა? შენ ადამიანს თუ ფანტაზია ხო იცი არ დაიგარგება, ლაშა. რა დაგავიწყდა? რომელი ხარ? ვინ ახარ? აი, გითხარი, ახარ. გითხარი, წავიდე, რა, სოზინ ახარ, ვინ ახარ შენ? აი, წავიდე, აი, სანდო. ნუ ბიჭობა, რას ვაკეთებ? აკ რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ და პატა ხდება. ხდება, რატო პატა ლიფტი მუშავს და ჩადი ლიფტით? არა, თქვენ ვერ გამიგეთ, ნუ ბიჭობა, ვერ გამიგეთ. აბა, თავსი კლავს, ხო? აი, ფანტაზია. რა შევა, რას ამბობ? ლაშა, რას მიგონები? რა სიგონე? კი, რა, ვიგონ, რას ხმია, ვიგონებ? 1 საათია კი არა, 3 საათია. უკვე ესე ვეხვეწები, რომ პატა არ ხნა ეგ მეთქი, მართლა არ ხნა. არ ხნა ეხლა. აი, არ ხნა მომეტა. აბა, აი, პატა. არ ხნა მე. მოდი, თორემ მე გადახტები ხო, რას ამბობენ ლაშა? აი, ეგეთი წუთი დამაწმედა. არ ხტები, არ ხნა მე, არა, არ დამიჯერ, ამაოდ. პატა კიდევ ერთხელ გეუბნე. არ ხნა ეგ, ჩვენ რას გიშები, ბიჭო? ჩვენ რას გიშები, ნიკას რა მოთხრა, ვისგან უნდა აიღოს მაგალითი? ვაიმე, ვაიმე, ლაშა უთხარი გამოვიდე, თორე მართლა გადახტები უკვე მე. ვაიმე, ხა თქვენად დამემატა თუ ნუ ბიჭოლა რა. ვაიმე. გეუ იცით რა. ხო? პოზიტივზე რა მე დადები ზელაპარაკეთ პატას. არ მომეკაროთ ისეთი არც ერთი არ მომეკაროთ, ხო? პატა. გადახტები ისეთი. პატა, გადახტე, დამიგდებული პატა, იცი რა, შეიძლება კარგ რამეზე უნდა იფიქრო.
დაივიწყე ყველაფერი ცუდი. შენ გაიხსენე რა გაქვს კარგი ბინა, არაჩვეულებრივი, გარემონტებული სახლი, მარტო ცხოვრობ არავიგეშლის ხელს. ბაბუაშვილიც კი სოფელშია, მშობლები და დედმამიშვილები აქ არ აკავს. ხარსულ მარტო ეული არავინ აკავს ხმისგან შენი რატომ რასაკეთე ნუნუ ბიჭულ რასაკეთე გარდება მართლა გადახტება ეხლა რა ვიმე არა პატა არ მომეკაროთ ისეთი არ მომეკაროთ შენ პატა კარგი ადამიანი ხარ არა გამოდი არა ცუდი ადამიანი ვარ მე კი არა კი ცუდი ადამიანი ვარ მე კარგი პროფილით ცუდი ადამიანი, კარგი ადამიანი ხარ, პატა, ნახე. ცუდი ადამიანი ვარ მე. კი არ დამოვიწყო დღეს მეგობარს ვაწყენინე მე. გული ვატკინე მეგობარს დღეს. კარგი, პატა, ეხა ძალიანაც არტკენია მეგობარს. ეხა იმასაც მზედმეტი მოუვიდა აკვაში და ეხლა არა ჩემი ბრალი იყო და არ დაუთმე გული ვატკინე. არა და ჩემი საუკეთესო მეგობარია, ეგ ჩემი საუკეთესო მეგობარია, დიახ. დიახ. ნუ ლაპარაკობ თორე მომალ ჩაგეხუტე. აი, მიდი მართალი ჩაიხუტე. მოხრია ხელი უკნიდან და აი ესე წამოიყვანე, ბრელ ტუჩასკენ წამოიყვანე აქ. რა უნდა იქ ტყა ტუჩას? რაო? არ მომიკაროთ ასეთის. არ მომიკაროთ ასეთის. არ მომიკაროთ ასეთის. არ მომიკარო, დავიცის ხელი მომკენ დავიცის ხელი. ფეხის ცერათი თემი უნდა მოვიგლიჯო არა აბა არ მომეკარო დავისლისო და ყველაფერს დავისლი აი აბა გეხვეწები გამოიყენეთ სათანადოდ გამოიყენეთ გეხვეწები ერთი წუთი არაფერი რაც გადახდეთ მეხები არ დაიჯერე ერთი წუთი ერთი წუთი და დაგემართა შენც კიდე ერთი წუთი გთხოვს ადამიანი გადაგემართა აბა ხო კაი ბუნოდე ხო იცი როგორ პატის ხო კაი ერთი წუთი არც იგი არც აქეთ რა დაგელოდები ხო კაი კაი მიდი კაი დაგელოდები რა მოიგონე რა გამოიბიკა. ცირა, შენ ახლა მიდი უკვიდან მოვარე ზურგიდან, მიახტი, დაიჭედე და მიამასობაში მოყვედი ამბებს. გავართობ, რომ გავაბრუნო, გავაბრუნო. ამბებს გავაბრუნო. ხო, იცი ტონურად მოყვები. აი როგორ მომიტასა ჩემმა ემზარმა, როგორ წამიყანა ხევს სურეთში თავის ნათლიასთან, სამი დღე და ხამე მეძებდა ჩემი ძმები და მამაჩემი, მაგრამ ვერ მიპოვეს. მე მეოთხე დღეს დაღლილებისგან, ისე მოდი, ისე დაღლილები ყო საწყები მოუწყენ, საწმესაც კი ვერ ჭაბდნენ და არც ჩხუბეს არც არაფერი გააშლევინე სუფრა და იქ იმის ერთი კარგა. აი მელაშ რა დაგემართა ლაშა. კონტე და მითხარით ესე იგი ხევსურეთიდან მოუვარო და სამი დღის მერე დავესხათა აავს. მე არ ვიცი ხო რაღაცა რა ვიცი ახო. ოდის მორჩით. ხო. არ მომიწევა. დავისლი ყველაფერს. მე გადაწყვეტილება მივიღე უკვე იყოდი არ მინდა. არ მომიწევა. ახლა შეიძლება რომ გადაწყვეტილება აღარ არის. ჩემ კარგო მოდი და სამიანი ერთად ჩავიდეთ ქვემოთ. არ მინდა ნუ უკვე იდა. მოდი. ძალიან ხო ეხლა მომისმინე დაურეკე ემზარი ბიძიას. ეხლა ვე დაურეკე და უთხარი გაიწიოს იმ ადგილიდან ემოციური პიროვნება ეგ მაინც ვიცინე. გაიწიოს ის. ჩემი ეზარი კარგია იცის პატა. ვაი მე რა სამოპატა გამოდი გეხუცები. ყველანაირად დაგეხმარები გენაცალე გამოდი. არა. და მინდა ეხლა დაგეხმარება. დაგეხმარება ბატონო ნუკა. თქვენი დახმარება ის იქნება რომ მე მეზონებში ჩამოიარო და ჩემ ამბავზე ფული ააგრო. ამაზე მაინცადეს ფრიდონი ფუნს ეხა არანუნუ გიცხოვა. კი, დადებს ალბათ, აბანა რასიზავს, არაფერზე არდებს. ვაიმე, ლაშა რას მალაპარაკეთ? მიდი უთხარი და მე მიდი. ხო, კარგი, მეტყვი, მეტყვი ნუნუ გიცხოვა. რაშვი პატა ხტები? კი. ხო და თუ ჩვენი მხრიდან გადახტები? ხო. ერენე შეძახე, სადელი დაადგა. ვაიმე, ლაშა რას უგნები რას? ხო ესა. ხო კარგი, ხო კარგი, მართლა ეხლა გადი, გამოდი ახეთ, გამოდი. აი მე გიწვი ჩემს ხელს. ხო, მიდი. ხო. ეგ ხელი მეგობრულია თუ დახმარების? დავით მარჯვენა ხელია. თუ სუკანი. რა არის? სუკანი ხო არა? ეხლა მართლა რა არის? ხო, კარგი, გამოდი. თანახმოვარ. მიდი. მოკიდე. თანახმოვარ. სადელი და ეხლა ნახოთ რა ზიდავს. თანახმოვარ. ხომ კიდე ხელი გადაგარჩინო, პატა. ხო. რა კარგია, რა კარგია. აი, ნუ გამარნა გადაგარჩინა, მე გამარი გამოგიჩენ. აბა, აბა.
კარგი მეგობარი ყავს, მე აბარი. ო, მეც კარგი მეგობარი. კარგი, კარგი. როგორი კარგი მეგობარი ყავს და როგორი ფიქრე შენ სახურავიდან გადაფტარიყავი მცერცეტი გოგოს გულისთვის? ვი მცერცეტი გოგოს გულისთვის? ხო, იმით ხტებოდი რომ ეს მზე თუ ნახავი გათხოდა, მეც რომ გავიგედილას. ვიფიქრე პატა რაღაცასა უტეხავს თავს მეთქი და ციკლოტერი გიხდა კარგი. მოიცე ხალხო, თუ არ ამითხე, მზე თუ ნახავი გათხოდა? აი მე არისოდი. აი მე არისოდი. აი ხალხო მარტო. ჩეთვის ფარად გიყურებდი დურბიდი ტრაგინდოდა მორჩა მორჩა დამთავრდა ყველაფერი დამთავრდა ყველაფერი მორჩა ყველაფერი დამთავრდა არ მიდა არც ეს დურბიდი რაღაც მიდა საერთოდ რაც მიდა ეს დურბიდი რაც მიდა ვაიმე აუ რა გავაკეთე რა რა გავაკეთე პროფესორმა მითხრა რომ ძალიან მოუფთხილდი გაუფთხილდიო ნაკაწრი არ კონდესო და რა ამას რაღაც ვერ ჩოდი კაცო პრინციპში ნაკაწრი ამას კი არა აქვს ხლა აი ეს იყო ჩემი ბოლო გაცინება. დიახ. აი ეს იყო ჩემი ბოლო გაცინება. დიახ. შენ, დიახ შენ. შენ წაიღე ჩემი სიცილი და კატებს აჭამე.